Sankcირებულმა მოსამართლეს ზვია ცეკვამ კი გიგი უგულავას 5,000 ლარიანი ჯარიმა დააკისრა. გადაწყვეტილება თბილისის საქალაქო სასამართლოში ცოტა ხნის წინ გამოცხადდა. მოსამართლემ სრულად დააკმაყოფილა შინაგან საქმეთა სამინისტროს მოთხოვნა, რომელიც გიგი უგულავას ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის 174 პრიმამუხლის მეოთხე ნაწილით 17 იანვარს პარლამენტთან აქციაზე სატრანსპორტო ზოლის ხელოვნურად გადაკეტვას ედავებოდა. ნიკა საჯაია ერთდება ახლა საქალაქო სასამართლოდან პირდაპირ ეთერში და ის მოგვიყვება უფრო მეც კიდევ ერთი პოლიტიკური განაჩენის შესახებ. თამარ, აქ შეიძლება ვთქვათ, რომ ბევრი ასეთი გადაწყვეტილება გამოცხადდება დღეს. თბილისის საქალაქო სასამართლო კვლავ გადატვირთულ რეჟიმში მუშაობს და ერთმანეთის პარალელურად რამდენიმე პროცესი მიმდინარეობს. თუმცა ერთ-ერთი საქმე იყო მართლაც კომიკურად გამორჩეული ნომერ 51 დარბაზში განიხილავდა მოსამართლე ცაცუა ამ საქმეს, სადაც ორ აქტივისტს 19 ნოემბერს ედავებიან თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მიმდებარე ტერიტორიაზე გზის გადაკეტვა. შინაგან საქმეთა სამინისტროს აქ მტკიცებულების სახით აქვს ფოტოსურათი წარმოდგენილი, რომელზეც უწყების იურისტი ამტკიცებდა, რომ ეს არის მათი თანამშრომლის მიერ გადაღებული, თუმცა მოგვიანებით როგორც გაირკვა ეს ფოტოსურათი, რომელიც მტკიცებულებად დევს საქმეში, თავად აქტივისტის მიერ არის გადაღებული და ის არა 19 ნოემბერს, ანუ იმ დღეს არ არის გადაღებული, როდესაც მას გზის გადაკეტვას ედავებიან, არამედ წინა დღით არის გადაღებული 18 ნოემბერს და 18 ნოემბერსვე მოხდა ამ ფოტოსურათის სოციალურ ქსელში ატვირთვა. ანუ გამოდის, რომ თავარი მტკიცებულება არის სოციალურ ქსელში გადაღებული ფოტოსურათი და თან ეს არ არის უწყების სამსახურის წარმომადგენლის მიერ გადაღებული, როგორც ამას სასამართლოს ხდომაზე ამტკიცებდნენ. ამავდროულად ამავე საქმეში, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტრო ამბობდა თავდაპირველად, იყო ვიდეო მტკიცებულებად, სადაც ჩანდა, რომ ხდებოდა ხელოვნურად ხერგილების მეშვეობით გზის გადაკეტვა და ამ ადამიანებს ედავებოდნენ სხვადასხვა ნივთების დადებას გზის სავალ ნაწილზე, თუმცა დღეს პროცესზე იურისტმა განაცხადა, რომ ეს ვიდეო მასალა მათ უბრალოდ წაეშალათ. უნებრივია ჩვენ ამასთან დაკავშირებით კითხვები დავუსვით თავად იურისტად, შინაგან საქმეთა სამინისტროსი, თუმცა მისი პასუხებიდან ჩვენ ბევრი ვერაფერი ვერ გავიგეთ. გარდა იმის, რომ ამ ყველა კითხვაზე თავად ბრალდებულებს უნდა მივმართოთ, ანუ მისივე ლოგიკით ბრალდებულებმა უნდა გვითხრან შინაგან საქმეთა სამინისტროში, როგორ წაეშალა ვიდეო მასალები. ეს ფოტოსურათი არის პირად ტელეფონით გადაღებული ფოტო, რომელიც ჩემი Facebook ვერსია არის განთავსებული. შინაგან საქმეთა სამინისტროს აქვს მეორე ფოტომოტანილი, რომელიც ასევე მე მიდევს Facebook-ზე. ეს ფოტოა ამის ორიგინალი. სხვაშორის აქ ყველა საინტერესო ის არის, ეს ფოტო გადავიღეთ 19 ნოემბერს. ბოდიში 18 ნოემბერს და პოლიცია გვედავება, რომ ეს ფოტო გადაღებულია 19 ნოემბერს, რომელიც 18-ში უკვე Facebook-ზე მიდევს. მოწმე, რომელიც მეგონა რომ იყო მოწმე და ილაპარაკებდა იმაზე რა დავარღვია, აღმოჩნდა რომ არ არის მოწმე. მან თქვა რომ ისმა თანამშრომელმა მიაწოდა რაღაც ინფორმაცია, არ ვიცით ეს ადამიანი ადგილზე თუ იყო თუ არა, არ ვიცით ფოტო საიდან მოიპოვეს. პოლიციელს არ გადაუღია ფოტო. მე მახსოვს ვინ გადაიღო ეს ფოტო. ფოტო არის ძალიან ლამაზი, სპეცეფექტებით არ არის ტელეფონით გადაღებული, არის პროფესიონალური კამერით გადაღებული და არის ქვემოდან გადაღებული მუხლ-ჩახრით, სპეციალურად უკან გაბლარული, არის პორტრეტი ულამაზესი და მე მეეჭომა რომ პოლიცია ასეთ ფოტოებს იღებდა. ჩვენ განვათავსეთო 18 რიცხვში სოციალურ ქსელშიო, თუმცა ვედავებია რომ 19 რიცხვში ხო, ეგ დეტალები ქალბატონ რომელთან დაკავშირებით მეკითხები? აი ამ საქმეზე ხა საიდან ის გამოდის? აქ ორი იყო, ხაიხოსროშვილი ელენე და ხაიხოსროშვილის ხო, თვითონ ელენეს კითხეთ დეტალები იმან უკვე ხო შინაგან საქმეთა სამინისტროს იურისტი. კი, მაგრამ თქვენ ადანაშაულებს ის გადაწყვეტაში და მტკიცებულების სახით თქვენ გაქვთ წარმოდგენილი მათი ფოტო. კი ბატონო, ჩვენ მათ უნდა ვკითხოთ მტკიცებულებაზე. კი ბატონო, მას კითხეთ, ის არის მხარე და თქვენ ხო მხარე ხართ? ჩვენ რასაც წარმოადგენთ, ეგ მტკიცებულება ხო თქვენია? კი ბატონო. და თქვენს მტკიცებულებაზე სხვას რანაირად უნდა ვკითხოთ? სხვას არა, მხარეა ისიც. ის დაინტერესებული მხარეა თან. დაინტერესებული არა, მხარეა ისიც და გაგცემთ ისიც პასუხი. მას ადანაშაულებ თქვენს მტკიცებულებაზე მას ვკითხო? ამავე სასამართლო პროცესზე შინაგან საქმეთა სამინისტრო მოიყვანა მოწმე პოლიციელი, თუმცა გაირკვა, რომ ეს პოლიციელი მოწმე არ ყოფილა ამ საქმეში. შესაბამისად დღეს მანუჩარ ცაცუაც კი იძულებული გახდა, რომ ეს საქმე უბრალოდ გადაედო, ვინაიდან არც ერთი მტკიცებულება და არც მოწმე არ გამართდა. ორ აქტივისტის წინააღმდეგ მიმდინარეობს ადმინისტრაციული წარმოება. რაც შეეხება სხვა საქმეებს, როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, გიგი უგულავას საქმესთან დაკავშირებით ზვია ცეკვამ გამოაცხადა გადაწყვეტილება 5,000 ლარიანი ჯარიმის დაკისრებასთან დაკავშირებით.
დაკავშირებით თავად უგულავას პოზიცია არის ცნობილი, რომ ის არ აპირებს ამ ჯარიმის გადახდას. ადვოკატი კი აცხადებს, რომ მოხდება ამ გადაწყვეტილების სააპელაციო სასამართლოში გასაჩივრება. ასევე სხვა ადვოკატების მხრიდანაც კეთდება შეფასებები, რომლებიც საუბრობენ, რომ ხშირ შემთხვევაში მტკიცებულების სახით უწყებას არ აქვს არაფერი წარმოდგენილი გარდა ზოგადი ხასიათის ვიდეო მასალისა, სადაც უბრალოდ ჩანს, რომ გზა არის რუსთაველზე გადაკეტილი, თუმცა არც პოლიციის გაფრთხილება ხშირ შემთხვევაში და თავად პოლიცია უზრუნველყოფს იმას, რომ ავტოტრანსპორტით გადაადგილება რუსთაველის გამზირზე არ იყოს, მაგრამ აქტივისტებს ჯარიმები მაინც მისდით. მივიღეთ სამართლებრივი აბსურდი. შინაგან საქმეთა სამინისტრომ არ იცის 17 იანვარს რამდენი ადამიანი ესწრებოდა აქციას. შინაგან საქმეთა სამინისტრომ არ იცის რამდენი ადამიანი ეტევა პარლამენტის წინ ადგილზე. შინაგან საქმეთა სამინისტრომ არ იცის როდის მივიდა სავარაუდო სამართალდამღვრევი აქციაზე. შინაგან საქმეთა სამინისტრომ არ იცის უკვე გადაკეტილ გზაზე გადავიდა სავარაუდო სამართალდამღვრევი თუ თავად გადაკეტა გზა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ თავად არ მიიღო არანაირი ზომა რომ გზა გაეხსნა და ვიცით როგორ მოქმედებს შინაგან საქმეთა სამინისტრო, როდესაც კანონი ირღვევა და მიუხედავად ამისა ასეულობით ადამიანი 600-მდე ადამიანის სურთ გამოაცხადონ სამართალდამღვრევა და გამოუწერონ 5,000 ლარიანი ჯარიმი. მოსამართლეები რაღაც კონვეიერული წესით აჯარიმებენ ამ ადამიანებს 5,000 ლარით, რაც არის ძალიან მძიმე სანქცია მოგეხსენებათ ჩვენაირი ეკონომიკის და სოციალური ფონის დამოუკიდებლად. საქალაქო სასამართლოში რამდენიმე პროცესი კვლავ ჩაინიშნა. მათ შორის ნახევარსაათში უნდა დაიწყოს მომღერა ლექსენის სასამართლო პროცესი, ასევე დღეს ადმინისტრაციულ სამართალდამღვრევათა კოდექსის დარღვევაზე იმსჯელებენ ლექტორის წინააღმდეგაც. ამ წუთებში კი ერთ-ერთი ბრალდებული სისხლის სამართლის საქმის განხილვა მიმდინარეობს, რომელსაც პარლამენტის შენობასთან კამერების დაზიანებას ედავებიან. ნიკა, მოკლედ სასამართლოში ეს პროცესები ყველაფერს გავს ნამდვილად. სასამართლო პროცესის გარდა ალბათ უფრო რაღაც აბსურდის თეატრი ან რაღაცა ფილმის სცენარში გგონია ყველას თავი და შენც ალბათ, იმიტომ რომ დღეს უშუალოდ გქონდა შეხება როგორც შენი მასალი და ვნახეთ აი ამ რაღაცა გამოუცნობ სცენართან. მადლობა ნიკა. ნიკა საჯაია რჩება კვლავ საქალაქო სასამართლოში და მოგვაწვდის უკვე მომდევნო გამოშვებებში ბოლო ინფორმაციას.